ვანო და ჩიტი. იაკობ გოგებაშვილი. ერთხელ პატარა ვანომ ჩიტი დაიჭირა და გალიაში ჰყავდა დამწყდეული. საწყალი ჩიტი ძლიერ იტანჯებოდა, მაგრამ ვანოს არ ებრალებოდა. აბა, ჩემო პატარაო, კარგად ხარ იქ? კეკემ დაინახა. გამოუშვი ვანო, ცუდი. არა, მე მიყვარს და. კეკემ გალიის კარი გაუღო. ვანო, გაუშვათ ბეღურა. არა, მე მინდა რომ დარჩეს. ვანომ ღრიალი მორთო, მაგრამ არავინ შეიბრალა. ვისაც გული არ აქვს, მას სიბრალულიც არ აქვს. ახლა შენი ჯერია, გადადი ბმულზე და წაიკითხე მოთხრობა შენ თვითონ, გახმოვანების გარეშე. შენ ამას შეძლებ..